2000 წლის წინანდელ პირამიდაში შემოგვიყვანა ჩვენმა გიდებმა, ჩვენი გვიდები. აი ეს სასწაული გიდი გვყავს შეყვარებული ეგვიპტეში და ეგვიპტურ ისტორიაში, ახალგაზრდობაში თვითონაც გათხრებში მონაწილეობდა და აი როგორ გვიხსნის ამას ყველაფერს სიტყვა-სიტყვით ცოტა ხანი. მოიცა, მოიცა, მოიცა. აი აქ არის აი ესო გამოხატული ნიანგი, რომ ნიანგი არ არის უბრალოდ ცხოველი ეგვიპტურ მითოლოგიაში, ღმერთია, რომელსაც სობეკი ქვია და ასუანში ჩვენ ამის ნაწერს ვნახავთ. ნიანგს უნდა პატარა ბეგემოტის შეჭმა და მამა, ბეგემოტის მამამ დაიცვა ეს ყველაფერი და ნიანგს შეებრძოლა და შემდეგ გვერდზე უკვე დახატულია, რომ ბეგემოტმა ნიანგსთან გაიმარჯვა და აი თავი მოაჭამა. ღმერთები, რა თქმა უნდა, გაბრაზდნენო, იმიტომ რომ ნიანგი ღმერთი იყო, აი და გამოუშვეს თავისი ისრები და ყველა ბეგემოტი დაიჭირეს და გაანადგურეს და აი ამ გამოხატულია ეს ყველაფერი და აი ეს ბეგემოტების ტანჯვა ჩანს აქო და ჩვენი გვიდი იხსნება, რომ აქ უბრალოდ ნახატი კი არ არის, კინოა, 5000 წლის წინ გადაღებული კინო. აი აქ ბეგემოტის ყვირილიც კი ისმისო და მართლაც ასეა, აი ამ დონეზე აქვთ გამოხატული ეს ყველაფერი. აი სასწაული რაღაცეებია და ეს ყველაფერი ნანახი მაქვს, ეს საქარაში ვართ ეხლა. ხალხი ზოგადად მარტო მიდის ხოლმე გიზას და ხეოფსის პირამიდებს ნახულობს, მაგრამ ჩვენ საქარადან დავიწყეთ. პირველი 5000 წლის წინანდელი ჯოსერის პირამიდასთან ჯერ არ მივსულართ, უნდა მივიდეთ და აი ეს გზად ამას ვნახულობთ გზა და გზა სხვადასხვა პირამიდებს მასტაბებს და ერთ-ერთ პირამიდაში შიგნითაც.